საქმე იმაშია, რომ ბასკეთის კულინარიული ცენტრის შეფ-მზარეულები საქართველოში გასტრონომიულ ტრენინგს ჩაატარებენ და თემებს შეეხება ტრენინგი და ვის შეუძლია მონაწილეობა. ქეთო პაპავა ისაუბრებს ამ თემაზე სტუმრებთან ერთად. ქეთო, დილა, მშვიდობისა მეგობრებო. აი, მინდა გავახსენოთ ჩვენს მაყურებელს რამდენი გასტრონომიული თემას გქონია, სულ პრობლემებზე ვსაუბრობთ და ამ პრობლემების გადაჭრის და იყო ყოველთვის განათლება, ყოველთვის ოდესმე დიდი იმედით ვემშვიდობებოდით ყოველ სტუმარს, რომ იმედია მომავალში როცა მოხვდეთ უკვე კარგი ამბავით იქნებით და ჩვენი ქვეყნის გასტრონომიის განვითარებას რამე ახალს გვეტყვით. და სწორედ ის დღე დადგა, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ყოველ ორი არჩეულობრივი სტუმარი, რომელიც ძალიან ბევრ საინტერესო ამბავს მოგვიყვა ბასკების სტუმრობაზე საქართველოში. ბასკები არიან სწორედ ის ადამიანები, რომლებიც აი დავითნარი გახსოვთ, აი ძალიან განვითარდა და ძალიან ბევრი რამე ისწავლა სწორედ მათთან ერთად მიიღო განათლება და სწორედ ის იქნება ერთ-ერთი მონაწილე ამ ძალიან საინტერესო ტრენინგში. და მოგერჩა ხება ჩვენ სტუმრებს. თავდაპირველად ხარულიზა, რომელიც გახსოვთ გასტრონომიული ტურიზმის ბიზნეს ასოციაციის დამფუძნებელი და პრეზიდენტი, თამთა ბუთხოზე, რომელიც გახსოვთ კავკასიის უნივერსიტეტის მარკეტინგის და საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის დირექტორი. ეს ორი ადამიანი გახსოვთ ის ადამიანები, რომლებიც ჩართული არიან თავიდან ბოლომდე ამ პროექტში და გვესაუბრებიან მეცზე და მეცზე. დავიწყებ მოდი კავკასიის უნივერსიტეტით, ამიტომ შეინებართით, იმიტომ რომ როგორც ვიცი, ის გახსოვთ ერთ-ერთი ინიციატორი ამ საგანმანათლებლო პროექტის და რომ მოგვიყე საერთოდ საიდან გაჩნდა იდეა და როგორ გავედით ბასკებზე, ხო? ესე თავი კითხვა ეგ არის, როგორ მოხდა ბასკეთის კულინარიული ცენტრი საქართველოში, იმიტომ რომ ეს არის სოფლიოში ერთადერთი თუ არა ერთ-ერთი წამყვანი კულინარიული ცენტრი და ძალიან რთული იყო მათთან ზოგადად თანამშრომლობის დაწყება და მე სტრატეგიული პარტნიორობის თანამშრომლობის გაფორმება. იდეა არის ის, რომ ჩვენ ბასკეთის კულინარიულ ცენტრთან ერთად ვაკეთებთ გურჯაანში გასტრონომიულ აკადემიას, რომელიც უფრო გრძელვადიანი პროექტია და 2024-ში ჩაეშვება და აი ამ მუშაობის პროცესში რა თქმა უნდა, როგორც თქვენ ახსენეთ, დავინახეთ, რომ ამ სფეროს აქვს დეფიციტი პროფესიონალი კადრების და გამოვიყენთ, დავიწყეთ მუშაობა, ეს არის გრძელვადიანი პროექტი, როგორც უკვე თქვი და ჭირდება რაღაცა მოსამზადებელი ეტაპი იყოს და დაემთხვა ის, რომ USAID-ს აქვს პროგრამა დამსაქმებელი პროფესიული განვითარებისთვის და აი ამ პროგრამაზე შევიტანეთ განაცხადი და დავიწყეთ უკვე ამ პროექტის ჩაშვება სწორედ USAID-თან თანამშრომლობით. კი, იდეა იყო, რომ გურჯაანში ჩვენ ვაკეთებთ გასტრონომიულ აკადემიას, მათ აი ამ პროექტით დაიწყო. ასე თქვა, ყოველთვის ძალიან საინტერესო ტრენინგი. უკვე აი ტრენინგის რომელ ეტაპზე ჩაერთო ძალიან მაინტერესებს თქვენი ასოციაცია, იმიტომ რომ თქვენ გარეშე ფიზიკურად არაფერი არ გამოვა, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც კულინარიაში არიან, გარკვეულები, რომელთაც აქვთ შეხება შეფებთან, შეფ-მზარეულებთან და ასე შემდეგ, აუცილებლად უნდა იღებდნენ მონაწილეობას ასეთ პროექტში, ხომ მხოლოდ ეს უნივერსიტეტის და USAID-ის დახმარებით ეს ვერ მოხდებოდა. აი თქვენი ჩართულობის ეტაპზე რომ მოგვიყვეთ. Პირველ რიგში მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის და მინდა აღვნიშნო, რომ კავკასიის უნივერსიტეტის ეს კონკრეტული პროექტი, რაც შეეხება ბასკეთის კულინარიის აკადემიასთან თანამშრომლობას, ერთობლივ თანამშრომლობას, ეს არის ალბათ უნიკალური შემთხვევა არამხოლოდ ქართულ რეალობაში, ზოგადად რეგიონის მასშტაბით ეს არის უდიდესი მნიშვნელობის პროექტი. იმიტომ რომ ბასკეთის კულინარიის აკადემია თამთამაც აღნიშნა არის, შეიძლება ითქვას, თუ პირველი არა, ალბათ სოფლიო საუკეთესო სამეულში შედის განათლების მიმართულებით და შემიძლია გითხრათ, რომ სოფლიოს ძალიან ბევრი ქვეყანა მუშაობს იმაზე, რომ როგორმე მათთან კომუნიკაციაში შევიდნენ და ვთქვათ, რაღაც სხვადასხვა მიმართულებით მათთან იმუშაოს და ძალიან, ჩემთვისაც ძალიან გასაკვირი იყო, რომ მოახერხა კავკასიის უნივერსიტეტმა მათთან აი ესეთი თანამშრომლობის დაგეგმვა. კი, ძალიან მაინტერესებს. ეს იყო ძალიან დიდი დროის, ძალიან ბევრი ადამიანის, ძალიან დიდი შრომის შედეგი, რომ ჩვენ პირველ რიგში გავედით ბასკეთის კულინარიულ ცენტრთან. დაახლოებით 3 წელია ალბათ მიდის მოლაპარაკებები ჩვენი მხრიდან მათთან, სტუმრობა, მათი წარმომადგენლების აქ სტუმრობა, აქაური ბაზრის შესწავლა,
ლოკაციები შესწავლა, აი უდიდესი შრომა ჩადებული როგორც კავკასიის უნივერსიტეტის მხრიდან, არ შემიძლია არ ვახსენო გურჯაანის მუნიციპალიტეტი, არ შემიძლია არ ვახსენო დავით მოგულაშვილი, არ შემიძლია არ ვახსენო პროფესიული უნარების სააგენტო და თამარ ქიტიაშვილი, რომლებიც ძალიან დიდი შრომა ჩადეს კავკასიის უნივერსიტეტთან, რა თქმა უნდა, რომ აი ეს მოლაპარაკება შემდგარიყო და დაწყებულიყო სტრატეგიული თანამშრომლობა. ანუ გადამწყვეტი რა იყო, აი გარდამტეხი რა იყო, იმიტომ რომ ამ სამი წლის მერე დაგვთანხმდნენ რამე გასინჯეს საქართველოს. აი რა თქმა უნდა, ალბათ ყველასთან ხვდებით, რომ ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი ძლიერი მხარეა გასტრონომიული მიმართულება, ჩვენ ვართ ღვინის კულტურის ქვეყანა, ჩვენ გვაქვს უდიდესი პოტენციალი და მათაც ეს ყველაფერი დაინახეს და საბოლოოდ ეს იყო მიზეზი, რის გამოც შედგა ასე ვთქვათ ჩვენი თანამშრომლობა და წინ რა თქმა უნდა ძალიან დიდი გეგმებია, რომელიც მე ჩვენ ვამაყობთ ამით და კავკასიის უნივერსიტეტი და ყველა სტეიკჰოლდერი და დარწმუნებული ვარ, რომ მე მთელი ქვეყანა იამაყებს ამ პროექტს. თამრიკო, კითხვა ჩართულობას დავუბრუნდები ამ შეკითხვას. რა არის თქვენი ფუნქცია ამ შემთხვევაში, როგორც ვთქვი, ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, დავალების წინაშე ხართ და რა შეიძლება მონაწილეობას ამ ზარეულებს როგორ დავაკონტაქტებთ? თუ შეიძლება წეხან დაწყებულ ამ საუბარს გავაგრძელებ და შემდეგ გადავალ ამ საკითხზე. ჩვენი ასოციაციის ჩართულობა ეს დღეს კონკრეტულ ამ რაღაცა კონკრეტულ პროექტზე თან დაკავშირებით არ მომხდარა. ჩვენ დაახლოებით 1 წლის წინ დაგვიკავშირდა კავკასიის უნივერსიტეტიდან დაგვიკავშირდნენ, როდესაც პირველად ჩამოდიოდა ბასკი პროფესორები და მათ სურდათ ამ სფეროში მომშავე ადამიანებთან თქვათ გასაუბრება, შეხვედრა შეფ-მზარეულებთან და პირველი კომუნიკაცია ჩვენი შედგა დაახლოებით 1 წლის წინ, როდესაც ეს ადამიანები შევკრიბეთ, ქონდა გაცნობიტი ხასიათის ბასკეთთან გაცნობიტი ხასიათის შეხვედრა. ამის შემდეგ ისინი იყვნენ კიდევ ერთხელ ჩამოსულები, სადაც უკვე უფრო დეტალურად კავკასიის უნივერსიტეტთან ერთად გავიარეთ თუ რა პრობლემები არის საქართველოში განათლების მიმართულებით კონკრეტულ გასტრონომიასთან კავშირებით და უკვე ამის შემდეგ ერთობლივად მივიღეთ გადაწყვეტილება და კავკასიის უნივერსიტეტის მხრიდან იყო შემოთავაზება, რომ შეგვეტანა USAID-ში ეს ამ კონკრეტულ პროექტზე განაცხადი და ერთობლივად დაგვეწყო თქვათ რაღაცა ტრენინგების მიმართულებით ეს პროექტი. ხო, აქ მე მინდა უბრალოდ რა საუბრობ მნიშვნელობაზე, მაგრამ რას მოიცავს ტრენინგი, ეს რომ ვთქვათ, ხო, ვინ მიიღებს მონაწილეობას, რა პრინციპით შეირჩევენ ეს ადამიანები და უფასო რო ამაზეც აქცენტი მინდა საუბარი, იმიტომ რომ ეს უმნიშვნელოა. ეს კონკრეტული ტრენინგი არის აბსოლუტურად უფასო, ეს არის USAID-ის მიერ დაფინანსებული. რაც შეეხება შეირჩევას, თვითონ ბასკების მიერ არის რაღაცა კრიტერიუმი არჩეული, შესაძლებელია რომ ბმული არის როგორც კავკასიის უნივერსიტეტის გვერდზე, ასევე ჩვენ გვერდზე, მაქსიმალურად ვეცადეთ რომ მოგვეცვა ამ სფეროში მომუშავე მზარეულები და შეფ-მზარეულები, მათ დაეგზავნათ ეს კონკრეტული ინფორმაცია. ამ ეტაპზე საკმაოდ ისეთი მოთხოვნადია და აქტიურობენ ძალიან. რაც შეეხება შერჩევის პროცესს, ეს სრულად არის დამოკიდებული ბასკურ მხარეზე. გარკვეული გამოცდა უნდა გაიარონ, გასაუბრება ეს და რა გამოცდილება უნდა ქონდეთ ადამიანებს, ვისაც თქვა სრული გაუჩნდება რომ ჩაერთოს. ასაკი საინტერესოა ხო ამჟამად? ასაკში არ ვართ შეზღუდულები. ხაზი გაუსვათ რომ აქ პროფესიონალებს ვიღებთ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ რა არის პროექტი ზოგადად? ეს არის ტრენინგები, ტრენერების სტაფი. რა გამოცდილება უნდა ქონდეს ამ პროფესიონალებს? აი ვიცი, ანუ უნდა იყოს მოქმედი მზარეულები, რაღაცა მინიმუმ 3 წლიანი გამოცდილება მაინც უნდა ქონდეთ ამ სფეროში მუშაობის, იმისთვის რომ მიიღონ ეს პროფესიული განათლება. პროცესი ესეთია: პირველ ეტაპზე ტრენინგდება, ანუ ხდება გადამზადება მოქმედი მზარეულების ორივე ტრენინგზე, ანუ გაკეთდა ბასკების მიერ ორი ტრენინგ პროგრამა, ერთი არის გასტრონომიული ტრენდები და ავანგარდის ტექნიკა, მეორე ტრენინგი
არის კრეატიულობა და სერვირება. ამ ორ ტრენინგზე მოხდება 8 მოქმედი მზარეულის შერჩევა და გადამზადება და საინტერესო ის არის, რომ პირველ ეტაპზე როცა 16 ტრენერი გადამზადდება, აქედან აირჩევა 4 საუკეთესო ტრენერი, რომელიც უკვე შემდგომ ეტაპზე და მეორე პროექტის მეორე ეტაპზე მოამზადებს უკვე სხვა მოყვარულებს. ანუ აღარ იქნება მოთხოვნა, რომ იყვნენ მოყვარულები. ანუ ჯამში 16 ადამიანის შანსი გამოდის. პირველ ეტაპზე გადამზადდება 16 ადამიანი, მეორე ეტაპზე 32 და ჯამში ეს პროექტი გადაამზადებს 48 ბენეფიციას, რომელიც რა თქმა უნდა მიმართულებასაც ვიკითხავ, სიტყვაზე უნდა იყოს აზიური სამზარეულო, არა უნდა იყოს მოქმედი მზარეული, ბასკებისგან არის ეს მოთხოვნა, რაღაც კონდიტორია კონდიტ არა ფრანგულ კულინარიასთან თუ სწორედ მახსოვს, ერთი ეტაპი არა უნდა შეაფასოს ანუ ფრანგულ კულინარიასთან ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კითხვა შემოვიდა ჩვენთან, რომ იქ როდესაც არის რომ საბაზისო ცოდნა უნდა კონდეს ფრანგული კულინარიის, კონდათ ესეთი ის რომ ფრანგულ სამზარეულოზე არ არის ამ შემთხვევაში საუბარი, ეს არის ფრანგული სამზარეულო ტერმინოლოგია თვითონ მოდის, ძირი არის ფრანგული სამზარეულოდან და აი ეს იგულისხმება ამ კონკრეტულ შემთხვევაში. აი დავაზუსტებ, ერთი ეტაპია რომ უნდა შევსონ დაინტერესებულ მოპირებას აპლიკაციო ფორმა, რომელიც გავრცელებულია ყველა შესაძლო არხით, როგორც კავკასიის უნივერსიტეტიდან ისე GTBA-დან და მოკლედ ხელმისაწვდომია, იძებნება ყველგან, ავსებს აპლიკანტის აპლიკაციო ფორმას და მეორე ეტაპია გასაუბრება, რომელზეც სპეციალურ მიმდებ კომისიასთან შედგება ეს გასაუბრება, დაკომპლექტებულია რა თქმა უნდა ჩვენი ბიზნეს ასოციაციის USAID-ის და რა თქმა უნდა ბასკეთის კულინარიის წარმომადგენლებისგან და აი მეორე ეტაპი შემდეგ მოხდება. გასაუბრება სიტყვიერია, პრაქტიკული ნაწილით შეიძლება შევიდეს. რა თქმა უნდა სიტყვიერი, რა თქმა უნდა მანამდე ვნახულობთ აპლიკაციას იმ ადამიანს, ვინც შევსო. აქვე მოდი შეჯამების სახით ესეთი დასკვნა რომ გავაკეთოთ, რეალურად ჩვენ შევარჩევ თავიდან 16 ადამიანს, რომლებიც ეს პირამიდის პრინციპით ერთმანეთს გადასცემენ ცოდნას, ხომ ასე? ანუ ადამიანები, რომლებიც უკვე არიან გამოცდილი შეფ-მზარეულები და აქვთ დიდი ცოდნა, ამ შემთხვევაში აქვთ ბევრი კონტაქტი, მიღებული ცოდნით, რომელიც ბასკეთთან ესე ვთქვათ, კოურთერტობით მიიღებენ ამ ცოდნას, გადაეცემ მოკვე საქართველოს უკვე დაანარჩენ შეფ-მზარეულებს. ეს არის იდეა, ანუ დღეის მდგომარეობით გასტრონომის მიმართულებაში არ არსებობს პროფესიული პროგრამები და ეს არის იდეა, რომ აი ჩვენ ბაზარს ეს ვიცავთ. გამოცდილება ვთქვით, რომ უნდა იყოს 2-3 წლიანი, მაგრამ თუ არ აქვს განათლება მიღებული და უბრალოდ აქვს მარტო გამოცდილება, ამ შემთხვევაში რაიმე შეფერხება არის მისთვის? არა, რა თქმა უნდა, არა, ეს არის თავარი, რომ ის იყოს თავარი მოქმედი მზარეული. მზარეული უკვე გასაუბრების დროს თვითონ ბასკების მხრიდან ახლა ეს როდესაც ხარ პროფესიონალი ამ კონკრეტულ მიმართულებაში, როდესაც გასაუბრება ხდება, ხვდებით რამდენად აქვს მას იმის უნარი. დიპლომი არავის არ სჭირდება, მოკლედ. აი ბატონო, ფიზიკურად ვერ ეკრემოდა დიპლომი საქართველოში. პროფესიული განათლების იდეაც ეს არის, რომ უნდა ქონდეს პრაქტიკული. აქვე არ შეიძლება არ ახსენოთ დავით ნარი, რომელიც არის ჩვენი ყოველს მეგობარი და ძალიან ეს თქოს ფორმულას ერთ-ერთი თანაწამყვანი და დავით ნარის ჩართულობაზეც რომ გვითხრათ, იმიტომ როგორც ვიცი და ყოველ ეტაპზე უნდა მიიყოს მან მონაწილეობა. კი ბატონო. რაც შეეხება დავითი არის ჩვენი ასოციაციის ბურდის ერთ-ერთი წევრი. აქედან გამომდინარე ჩვენი მხრიდან ისედაც იყო მისი ჩართულობა ძალიან საჭიროც აუცილებელიც და ვფიქრობ რომ არ ვიქნები რაღაცა გადაჭარბებით არ ვიტყვი რომ ამ კონკრეტულ პროექტში თუ არა დავითი ალბათ სხვას რაღაცა ვერც წარმოვიდგენდით. ამიტომაც ბასკეთი გვაქვს საუბარი. მაგრამ პირველ რიგში მინდა რომ აღვნიშნო იმის გარდა რომ ჩვენი კავკასიის უნივერსიტეტი და ჩვენი ასოციაციის ეს დიდი სურვილი იყო, თვითონ ბასკების მხრიდან იყო მოთხოვნა რომ დავითი ყოფილიყო ჩართული ამ კონკრეტულ პროექტში. რა სახით მიიღებს მონაწილეობას ეს რომ დავითი იქნება მანი, იმიტომ რომ აუცილებელია ტერმინოლოგიის ეს თქვა. იცით ეხა თარჩიმნათ არ
არ მგონია უბრალოდ მონაწილეობის მიღება ჩვენ საუბრობთ ერთ-ერთ მეგობრთან ძალიან ძნელია ესპანური ენიდან ფრანგული ენიდან ქართულ ენაზე თარგმნა ტერმინოლოგია თუ შენ ეს არ იცი ზუსტად როგორ თარგმნა ესპანური არის თარჯიმანი უბრალოდ შეიძლება ფიზიკურად არ იყოს მზად იმისთვის რომ გადმოთარგმნოს კულინარიული ტერმინოლოგია გარდა იმისა რომ დათოს პროფესიონალური ჩართულობა იქნება საჭირო ფიქრობ რომ აი სწორედ ამ თარგმნაში თან როგორ არა უბრალოდ თარგმნაში განმარტებებში მესმის განმარტებებში რა თქმა უნდა მისი ჩართულობა იქნება ეს თვითონ ტრენინგი არის ინგლისურ ენაზე ჩვენ ვისაუბრეთ და სავარაუდოდ იქნება თარგმანი ინგლისურიდან ქართულზე დავითის ჩართულობა არის უმნიშვნელოვანესი ყველა ეტაპზე კი ბატონო ძალიან კარგად გაართვეს დავითი თავს ძალიან ველოდებით შედეგებს უკრაინის და რა საქართველოს კულინარია ელოდება განვითარებას განაცხადების მიღება უკვე დაწყებულია ეს დაწყებულია და 6 ივლისამდე შევძლებთ სურვილებს აპლიკაცია უნდა იჩქარონ იმიტომ რომ თავიდან ხოლმე სიდი კონკურენციაც არ შემიძლია არ აღნიშნო დონორი ორგანიზაციის ჩართულობა და მადლობა არ გადავუხადოთ, იმიტომ რომ არ არსებობს სფერო, სადაც მათი მხარე არის ჩართული, ამიტომ დიპლომატიური ურთიერთობის 30 წლის თავია, კიდევ ერთხელ მივულოცავ საელჩოს და წარმომადგენლობას საქართველოში ამერიკელ ხალხს და კიდევ ერთხელ მადლობას ვუხდით. ეს პროექტიც არის ნამდვილად საჩქარი ამერიკელი ხალხისგან. და დამატებითი დეტალებისთვის სად შევდივართ რა გვერდს? ნებისმიერ საძიებო სისტემაში შეუძლიათ დასერჩონ, ასე ვთქვათ, ტრენინგები მზარეულებისთვის აუცილებლად ამოგდება კავკასიის უნივერსიტეტის ვებგვერდზე, ცდებს ეს ინფორმაცია. მადლობა. ევრო ადამიანს გადაუხადეთ მადლობა და განსაკუთრებული მადლობა თქვენ, რომ ესეთი მაგარი სიახლეები და ამბები მოგვიტანეთ ჩვენს გადაცემაში.